ანაბანას წარმოვიდგენთ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ვიფასო ტელემაყურებლებო. რა თქმა უნდა, ანაბანას წარმოგიდგენთ ბალი და კომპანია ავერსი. დიდი მადლობა და ჩვენ ვაგრძელებთ დაჯილდოების ცერემონიალს და მაშასე შეგახსენებთ, რომ ესე იგი ჩვენ აკომპანიმენტს გვიწევს საქართველოს ეროვნული კამერული ორკესტრი ნიკა მემანიშვილის ხელმძღვანელობით. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, მაესტრო. მაშასე ვაგრძელებთ გადაცემას და ძირფასო ტელემაყურებლებო, თქვენ გახსოვთ, რომ მეექვსე სეზონის განმავლობაში ჩვენ სულ ამბობდით, რომ აი რადიო ფორტუნა გამოავლენს თავის ფავორიტს და სწორედ დღეს რადიო ფორტუნას პროგრამების მენეჯერი გვანცა კილასონია გამოავლენს თავის ფავორიტს. გთხოვთ გვანცა, მოგზანდით. მოგესალმებით ყველას. მოგესალმებით. გილოცავთ მეექვსე სეზონის ასე წარმატებით გასრულებას. ეს არის მართლაც ყველაზე მხიარული, ყველაზე ნათელი, ყველაზე გემოვნებიანი, შეიძლება ითქვას, ყველაზე საბავშვო, ყველაზე ლამაზი პროექტი, სადაც ამდენი ნიჭიერი ბავშვი აღზარდეთ აქ ამ სცენაზე. და რადიო ფორტუნა, როგორც თქვენი რადიო პარტნიორი, აჯილდოებს, მინდა გითხრათ, დუეტს, იმ სიმღერას, რომელმაც მონუსხა მთელი კომპანია. და ესენი არიან: ნანო გვინიანიძე, ნანო გვინიანიძე და გიორგი თორაძე. შეხვდით უშველება. ნანო, ეს შენ? ეს ნანო. და ეს შენ, გიორგი? გარდა იმისა, რომ თქვენ გეკნებათ აი ეს ლამაზი, მოდი ვანახოთ, ხო? ეს ლამაზი დიპლომები, რომელშიც ჩაწერილია, რომ თქვენ ხართ ჩვენი ფავორიტები, გამომართვი. შენია. თქვენ გაქვთ ასევე Sony PlayStation-ები, რომელიც აქ პრიზებს შორის არის. უმაგრესი. ასე რომ თქვენი ფავორიტები ხართ. და წარმატებებს გისურვებთ, რა თქმა უნდა, იყავით ფავორიტები და ფორტუნამ ყოველთვის გაგიღიმოთ. დიდი მადლობა, რომ ნიჭიერები და ლამაზები ხართ. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა რადიო ფორტუნას და დანარჩენი საჩუქარიც გვაქვს. ჩვენ ფორტუნას პრიზის გარდა ნანოს ასევე გადაეცემა ჩვენი გენერალური სპონსორისგან, მაქთისგან, მაქთიფიქსის აპარატი და ინტერნეტ მოდები. ესე იგი, შედი და დაიკარგე ინტერნეტში. ასევე გიორგისაც, ეს მარტო შენი კი არ არის, შენ არ გეგონოს ეგრე რა. აი ესე. ესე იგი, დავაყარეთ და დავაყარეთ საჩუქრები. აბაჟიური რა სიტყვის. მომეცი. აი ესე, მე ამას წავიღებ და სალამჟიური რამე სიტყვის. აი ზუსტად ფავორიტების დუეტი შეასრულებენ სიმღერას. შეხვდით თუ შეიძლება. Trophies, but
ესეთ პროფესიონალებს ზრდის ანაბანა, მინდა გითხრათ საქართველოს. საქართველო ხო დაინახეთ, საქართველო მიყვარხართ. ძალიან მაგარია. გავაცილოთ ეს შესანიშნავი დუეტი, გთხოვთ? დიდი მადლობა. ნანო და გიორგი, ძალიან მაგარია. უმაგრესია. უფ, აი რაღაც მალა მოიყო, რა კარგია. მაშასე რა ეს ბჟური მზად იყო იმისთვის რა კომენტარი ეს მაგრამ ყოვზი ნაცარში ისი გავაკეთე დავას აღება მიკროფონს აი გინდა რა თვითონ თუ ძალიან გინდათ გულით კი ბატონო აა მე მეგონა რომ ხო გვინდა კი ბძანეთ ბძანეთ ეს ვილაპარაკეთ ეს არის 100%-იანი დუეტი 100%-იანი დუეტი არა ორი ადამიანი კი არ მოვიდა და იმ 100%-იანი დუეტი ყველაფრით რაც უნდა იყოს ცეკვიან კონტაქტიან მუსიკა ყველაფრით 100%-იანი დუეტი მაგრამ მაგარი ძალიან კარგი, ძალიან მიხარია. მინდა გითხრა ძირფოს ტელემაყურებლებო, რომ ამ სეზონზე იმდენად ნიჭიერი მონაწილეები ყავდა მე-6 სეზონზე, რომ აი ძალიან გაუჭირდა ჟიურის აი გამოვლენა, ასე თქვა კონკრეტული გამარჯვებულების. გამარჯვებული, რა თქმა უნდა, ჩვენ გვყავს გამარჯვებულები. მაგრამ აი იცით, ძართული იყო, იმიტომ რომ ბევრმა ბავშვმა, ნუ ძალიან წარმატებული სეზონი აღმოჩნდა, ანუ ყველა კარგად ღერის. აი რა გინდა როქნა, ხო? ამიტომ ესე იგი მე-6 სეზონს ყავს, მაინც გამოვავლინეთ, მე-6 სეზონს ყავს სამი გამარჯვებული და მაშასე სცენაზე უნდა მოვიწვიო ერთ-ერთი მათგანი. აბა ყურადღება. სანდრო ნასკიდაშვილი, შეხვი. გილოცავ. დამნებლი მადლობთ. სანდრო გილოცავ. ესე იგი ჟიური შემიფასეთ ჩვენი მეგობარი, თუ შეიძლება. ჩვენ უკვე ისე შევაფასეთ, რომ გამარჯვებულია სანდრო. მე ამაზე მეტად როგორ შეგიფასოთ? სანდრო, შენ თვითონაც კარგად იცი, რომ ფანტასტიკური ხმის და ტემბრის მატარებელი ხარ. არც ერთი ჩავარდნა არ ქონია არც ერთ ტურში. და განსაკუთრებით ბოლო ტურში, როდესაც გაიხსენი და მთელი ეს დაძაბულობა მოიხსენი და შენი არტისტულობაც წამოვიდა, მაშინ ჩვენ უკვე ვიყავით გადარეულები, შეყვარებულები და აი ჩვენი საჩუქარიც ეს არის. დიდი მადლობა. ძალიან კარგი. მაშასე სანდროს როგორც გამარჯვებულს გადაეცემა MacTPX-ის აპარატი და ინტერნეტ მოდემი ჩვენი გენერალური სპონსორისგან MacTPX-ისგან. და ასევე რუსთავი ორის მუსიკალური რედაქცია აჯილდოებს მას მესამე თაობის მობილური ტელეფონით. გეონები მოგაყარეთ რა. და მუსიკალური ცენტრით მეგობრებო. თავისი караოკეთი სახში დაჯექი და იმეცადინე და იმღერე და რაც გინდა ისკენ. მაშასე მოდით კიდევ ერთხელ სიამონებით მოუსმინოთ სანდროს, შეხვით. სანდრო ნასხიდაშვილი, კოჩა.